ესე იგი როგორც ვატყობ, ჩემთან ოჯახში თაგვი შემეძლო. შენ რას უყურებ ბიჭო? რაიმე ჰაუს უყურებ დედა? ჩემს ჩანთაში 100 ლარიანი იდო. ფული ჩანთიდან გამქრალია. რომელმა აიღე? რა გინდა ქალო, რა ფული აიტეხე? ვერ არის ეს კარგად. ხელი არ მომიკიდია შენ ფულზე. თქვენ ეტყობა დაგავიწყდათ ვისთანა გაქვთ საქმე. მე ახლა დაურეკავ კრიმინალისტების ჯგუფს მოვიყვან. თითის ანაბეჭდებს ავიღებ. ვინც ჩემ ჩანთაში ხელი ჩაყო, ქალობას გეფიცები, ის ხელი მოტყდება. დამელოდე. მამა, ეს ვერ აღმართნია. ახლა გასაგებია სად წასულა დედას ფული. ე, თავ გარიჯგვინებულო. შენ რა გაცინებს? შენ გონია დამავიწყდა წეღან პრაიმ ჰაუს რო უყურებდი? მოდი შენი იყავი ახლა ცალთვალა ილიკო ბრუციანივით. ერთ დღეში ორი კაცის გალახვა ეს ჩემი ახალი რეკორდია. მოიცა ერთი წამი. მამა, რა იყო? მაცივარში ნამცხვრის ნაჭერი რომ ედო ჩემთვის. ეგ შენ შეჭამე, ხო? კი, მე შევჭამე. მოდი ჩემთან. საქმე მაქვს შენთან. აი, არ დამადო იცოდე..